მე ვარ გიორგი ქოჩიაშვილი, მოსწავლე, პროგრამისტი. მეფუტკრეობა ძალიან საინტერესო პროფესია არის, იმიტომ რომ იქ რეალურად, აი კონკრეტულად ძალიან პატარა მწერი ისეთ რაღაცეებს საზღვრავს და ფიქრობს და ისეთი გონება აქვს, რომ რაც უფრო მეტ სიახლეს გებულობ მეფუტკრეობაში, მით უფრო საინტერესო ხდება. მეფუტკრეობა ვისწავლე, შემდეგ გამრავლდით ეს მეფუტკრეობა გაიზარდა. შემდგომში მამაჩემმა გახსნა თავისი ცეხი. მუშაობდი მამაჩემთან ერთად და უკვე საკმაოდ კარგად გავიწაფე ხელი. უკვე ხეზე მუშაობა, როდესაც ვიცი. ანუ ძალიან საინტერესოა ეს, რომ აი ზუსტად შენ რაც გინდა იმის გაკეთება შეგიძლია რეალურად. პირველად პროგრამირებით დავინტერესდი, სადაც 4 წლის წინ, როდესაც პირველად შევიძინე კომპიუტერი და მას შემდეგ ძალიან ბევრ პროგრამებს ვნახულობდი ინტერნეტში. მინდოდა აი რაღაც გამეკეთებია რეალურად. მთელი ენერგიები დავხარჯე და ორ კვირაში გავაკეთე ეს საიტი. მე ძალიან მაინტერესებს ამ სასტუმროს ნახვა. ძალიან ნაცნობი სიტუაცია არის ჩემთვის, რომ ვუყურებ ამ სასტუმროს. უნდა გადმოცე საიტზე აქ რა გარემო არის, რა სიტუაცია არის. ეს იყო ჩემი პირველი საიტი, რომელიც მე გავაკეთე რეალურად და მე მაინტერესებდა, რომ აქ ჩამოსულიყავი და მენახა, იმიტომ რომ აქ ძალიან კარგი გარემო არის.